რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტომ არასამთავრობო ორგანიზაციებთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა. მემორანდუმის მიხედვით მესამე სექტორის წარმომადგენლებს შეეძლებათ მონიტორინგი გაუწიონ სააგენტოს მუშაობას, ასევე საკუთარი რჩევები და რეკომენდაციები გაუზიარონ ორგანიზაციას. რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტო სხვა არასამთავრობო და რელიგიური სფეროთი დაინტერესებულ ორგანიზაციებს მოუწოდებს შეუერთდნენ აღნიშნულ მემორანდუმს. სახელმწიფოსგან აღებული და გატარებული ქმედითი პოლიტიკა ეს ნიშნავს ჩართულობას, მაგრამ გარე სექტორის, ანუ არასამთავრობო სექტორის გარე მხრიდან დანახული პოზიცია და რეალობა სხვარი და შესაბამისად მეტი ობიექტურობის თვალსაზრისით მათი პოზიციები ჩვენ გამოგვადგება, რომ სწორ გზაზე ვიაროთ. შეიქმნება საკოორდინაციო საბჭო, როგორც მოგეხსენებათ თქვენ, და ეს საბჭო უპირველეს ყოვლისა გაუწევს მონიტორინგს ადამიანის უფლებათა დაცვას რელიგიურ სფეროში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და სწორედ იმ პრობლემების გადაჭრაზე იქნება ორიენტირებული, რომელიც აი ამ თემაზე და ამ სფეროში არსებობს.